გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ნიკოლოზ დანაშვილი და დღეს ჩვენ გადავიღებთ ისევ და ისევ ფიშს, მოკლედ ავიღე და მივდივარ. ცოტა დრო რო არ დაგვეკარგა. 3000 coin-ი გვაქვს, რაც ძალიან კარგია, მე თუ მკითხავთ. ეხლა ამ რაც გვინდა, გავაკეთებთ ესეთი რაღაცა. ესე გადავიტანოთ ესენი არ მომწონს, აი ინვენტორში რომ ესა იმენა აქ რომ აქ რაღაცები აი რა მომწონს, აი ეს არ ჯობია, ერთი ეს გექნება და ეგა. So. შედა ისევ Forsaken Shores-ში მივდივართ, Shores. მე და სწორად Bob Forsaken Shores. მე მგონი სწორად ვამბობ, მე მგონი. მოკლედ აუცილებლად დაილაიქეთ და გამოწერეთ ჩემი არხი, ნელ-ნელა ავდივართ წინ და წინ. უკვე ეს არის 26 ვიდეო. 26. უახლოვდებით 30-ე ვიდეოს და ასევე უახლოვდებით ახალ წელს. იმედია ყველას გეხარიათ ახალი წელი. ახალი წელი ასწორებს, იმინასწორებს ახალი წელი. ახალ წელს ერთ-ორ ვიდეოს კიდევ შემოგთავაზებთ დიდი ალბათობით. დიდი ალბათობით კიდევ შემოგთავაზებთ. მივიდეთ უცბად. კი გავიდა მე მგონი ბევრი. მაგრამ ვნახოთ, ერთი წუთი არა არ გასულა იმდენად ბევრი. წავიდეთ ვითოზოთ, მოვედით. მიდი წადი. რას აკეთებ? ხანდახან არ მიდის ხოლმე. ჭიდავს სადღაც რაღაც. არა არ ჭიდავს, უბრალოდ ან მე უშვებ, ან კიდევ თვითონ ჩერდება, ამიტომ მე არ უშვებ ხოლმე. ან მე უშვებ ხოლმე ხელს, ან თვითონ ჩერდება და მე არ უშვებ ხელს. ორი ვარიანტი ყოფილიყო და თვითონ ჩერდება ხოლმე რატომღაც. ალბათ რო გადავდივარ სხვაგან. მაიქის ბრადი აქვს ესა. რა ქვია მას, ოფ სტუდიოში რო გადავდივარ, ალბათ მაგის გამო ჩერდება ხოლმე ცოტა ხანი და მე აგრძელებს ისევ და ისევ სიარულს. დღეს ვაპირებ რომ 120 ტრიქს ავიდეთ დაჭერის. მინიმუმს ვამბობ ალბათ. და ალბათ მინიმუმიც იქნება და მაქსიმუმიც. აი მე ჩავარდი. თუ დროც დავკარგავთ. თუ იქნება. ახლა გადავაგდოთ აკესი. ჩვენი ანკესი ვისროლოთ. Amazing. ცუდი არა amazing. არა ჩვენ რა თქმა უნდა პერფექტი გვინდა, პერფექტ მენები ვართ თო. თქვენაც მეგობრებო 5 წელში ამდენი ვიდეო მექნება დადებული, თქვენი აზრით მაინტერესებს. ალბათ დიდი ალბათობით 1-3000 ვოჭველი მექნება. ოპა, 29 კილოვიანი რაღაც დავაგდე. კარგია. 3000 მექნება ალბათ 5 წელში, დიდი ალბათობით. ეგრევე არ ავდავ. თუ უფრო მოვიხოდები, შეიძლება 4000-მდეც ავიდე, თუ მოვიხოდები. და თუ სხვა არხებს შევხვდი, 1000. თუ სხვა არხებსაც შევხვდი მერე მომავალში. ნუ ჯერ ეს გავაკეთოთ და მერე ვიფიქროთ სხვა არხების შექმნაზე და კიდევ წავაგეთ. ეხლა გაგვიმართლა. ნუ არ წაგვიგო. არ გვინდა, სქმუტვა არ გვინდა. ისეც ესე 53 კილოიანი დავაგდეთ. კიდევ პერფექტი. 10 ლეველზე არ ვართ ალბათ. Ski racing-ს გადავიღებ მეორე დაწელს გადავიღებ, მოჭველი გადავიღებ. აბა კიდევ კაითი ზონა იყოს, თუ არა არ გაითევს. ნუ ჩვეულებრივ 20 კილოიანი ალბათ. ეს ჩემი ბრალი იყო. ისეც ესე 20 კილოიანიც არ არის. 13 კილოიანია. 21 XP მივიღეთ. კარგია. ყველაფერი კარგია, ყველაფერი კარგია. კიდევ იგივე. თევზი. ოპა, ახლა 27 კილოიანი. პერფექტი ახლა. კიდევ 30. აუ. ეს გავასწროთ. სო. Shake, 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 shake. ოპა, მაგდეთ. რაც ეს ავაგდებთ, არ ვიცი. ოპა. მაგარი თევზი დავაგდეთ. ესეთი მაგარი თევზის დაგდება არავის არ შეუძლია ჩვენ გარდა. ესეთი მაგარი თევზის დაგდება ჩვენს გარდა არავის არ შეუძლია, მართლა ჩვენ შეგვიძლია ესეთი მაგარი ბორბალის დაგდება, თევზის არა ბორბალის. უფრო კაი იქნება ბორბალი. ბორბლები რო გვაქვს? ბორბლებს სატო ვაგდებ მეგობრებო? მანქანის ის მინდა გავხსნა ხო ხდებით, თორე ახლა თევზს დავაგდებდი მაგარს. ეს საჭმელად მინდა თორე. მაგარ თევზს დავაგდებდი გასაყიდავ. ახლა უყურეთ მეგობრებო რა მაგარი თევზს დავაგდო. მოდი პროსტა უყურეთ, აი პროსტა უყურეთ. აი ხო გითხართ, უმაგრესი თევზი. იგივე არ არის ოღონდ. მასე 10 ჯერ მაგარია, ვაიმე ვაიმე. აი შემეშალა, მაგიტომაც შემეშალა. ვაი ეს 16 კილოიანი კი იყო, მაგრამ ეს კილოები მაშინ გაშელევინოთ. ეს უფრო მაგარია. დამიჯერეთ. ახლა უფრო მაგარს დავაგდებ, რაც შეიძლება მაღლებზე და მაგრებზე ვიჩალიჩოთ იმენა. აი ეს თევზები აღარ მინდა. მაქვს უკვე, მაქვს. იმენა თევზი ჩახტა კიდევ წყალში. ამოვიღე თუ ჩავარდა, არ ვიცი. ამოვიღე, მაგრამ ეგერევე გადახტა წყალში. ეს მე არ მეთვლება ახლა. გადავარდა წყალში. ახლა დასაჭერი. ოპა. აი ხო გითხარით. ოპა, სტიკები გაფრჩილება. მგონი ესე ვატყობ. Fuck. Fuck. სადა? კაი, მე დავჭირთ. აი იყოს უკვე. არ მიმართლებს. პერფექტზე ვერ დავაჯინე იმენა. ოპა, აი. როგორი რთულია მეგობრებო. უჭველი იმაზე მაგარია. ხო გითხარით, უჭველი იმაზე მაგარია მეთქი. გითხარით. ჩემ უნდა გჯეროდეთ თავისუფლად. აუ, 11 ლეველზე გადავიდით? 9-ზე არ ვიყავით? ეგრე მალე გადავიდით? 11-ზე გადავხვდით. კი არ გადავიდით, გადავხვდით. კარგია, ჩემ თვითონ რა ვიქაჩები. ესეც დავაგდეთ. მაგის გახსნა მეზარება. მეტომაც გავყიდე ექრევე. Great რო დააგდებ, უნდა დაარებო თავი. Fish თამაში. თამაში უნდა დაარებო fish-ს. თუ great-ს დააგდებ. ისე მნიშვნელობა არ აქვს ვაფშე. აზარზე არა ვარ. აუ fish-ის ის რო ვიცნობდე. Fish-ის იმას. Fish-ის შექმნელს. მე გადავდურებს მოვაცემინებდი უბრალოდ რა მივაცემინებდი. აქეთ ხო არ მივცემ მე გალატონს. პირიქით. უნდა მომწეს აქეთ. უნდა მომწო ეგა. როგორ ბედავს? აქეთ რომ მივცე. ესეც გაჭირვებული ვარ. მე გალოდონი არც მინახია. არ მინახია პირველზე ეპიზოდში თუ არ ვცდები. თუ არა. მგონი კი ვნახე. პირველ ეპიზოდში. ოპა, კაი, ნელა, დამშვიდი, წყნარად. ეგრე არ ჯობია. კარგად, კარგად. კარგად, უნდა წავიდეთ. აუ. პერფექტ, გავიფუჭეთ წყვილად. ფიში თუ გინდა კაჩო, მე თამაშობ მე ყოველ დღე, ყოველ ღამე, ყოველ იმას და კარგ დროს დაითრე. მაგრამ მე მაგის დროს არ დამაგძმა. ვავაჭველი ვაკეთებ რაღაც კარგს. აი ვეჭველი გითხარით მეგობრებო. ერთი ბოლოში პერფექტი გადამისვი, ოპა, კარგია. კარგია, აბა ოფს TV-ში რა ხდება? 10 წუთია. ასოცი დავამთავრეთ სწორე. მე რო გადავცეთ 15 წუთს, რა მოხდება? ოპა, კაი დასრულება. რაღაც ოქროსფერი თევზი. კარგი დასრულება. I like it this დასრულება. The end I like it. ოპა, 8 კილოიანი. ოქროები ხო არ შევინახო იმენა და მერე ბოლოს გავყიდოთ ოქროსფერები. აი რატომ შევინახო, ეგრევე გავყიდოთ. 120 კილოიანი თევზი. თევზი კი არა, 120 ტრიკიანი ადამიანი დადის. თუ უნდა შეიშინეთ ჩემი, ოპა, აი ისა მაგრა გამიყურება შეხედეთ. ოპა პა. ეს გავყიდოთ. Sell my inventory. I like it. შეგვიძლია ახალი ის ვიყიდოთ. ეს რა არის? Day, მინდი. ეს რა არის? მოგებებო დაგემშვიდობებით მეგობრებო. აუცილებლად შემდეგ გროდას შემდეგ ნაწილში ვიყიდი. ხა კი დაგემშვიდობებით მეგობრებო, ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ.